და ვფიქრობ, რომ საინტერესო იქნება თუ ვინმე გაქვს სურვილი შეკითხვები მოამზადეთ, ან SMS-ები გამოგზავნეთ, მე ისე გიჩვენებთ, რომ SMS-ებით შემოხვიდეთ, ვიდრე ტელეფონით და ვფიქრობ, რომ საინტერესო ანალიზი იქნება, შემოგთავაზებთ მაინც ჩვენ რუსეთის საქართველოს ურთიერთობის აი ამ საშინელი ეტაპის აბაზანებას. ილია ჭავჭავაძის სიტყვები მახსენდება, რა გითხრათ, ვით გადახარეთონ, მაგრამ მაინც რაღაცა არის პოზიტიური, ვით რომ აი მოგდ რეალურად თქვა, კი საშინელი კატასტროფა განვიცადეთ. მე უსმენდი შატავას კახას მაშინ მაესტროში და რიცებში ყველაზე ისეთი ხალხი და ხელმოსაჭიდი იდეალისტური ხასარისით ალბათ პროგრამა მაინც ჩამოხრის პროგრამის ჩამოხრის პროცესს თქვენი ძალიან ორიგინალური ხედვა გაქვთ მომავლისას და აწყოსის და მე მინდა მოგახსენოთ ინფოსო ტელემაყურებლებო რომ ფორუმი არ გამქრალა, ფორუმი ძალიან ინტენსიურად მუშაობდა, ჩვენ ძალიან საინტერესო პროგრამას გამოვაქვეყნებთ, თუმცა ეს მარტო გამოქვეყნება არ იქნება. ჩვენ ახალი წლიდან უკვე ძალიან აქტიურ მუშაობას დავიწყებთ, ახლა ოფისიც გამოვცვალეთ ჩვენ, ოფისის მისამართსაც გეტყვით. აქ ერთმანეთის იმედი უნდა გქონდეს ჩვენს უყველას. მე ისევ გავიმეორებ, რომ დიდ პატარა ამ ქვეყანაში არ არსებობს, ყველანი ვართ თანასწორნი უნდა ვიყოთ ყოველ შემთხვევაში სურვილი ასეთი ერთ-ერთი თავი პრობლემა ამ ქვეყნას არის ის რომ ჩვენ უნდა ვიყოთ თანასწორნი უფლებებში და მოვალეობებში ქვეყნის მიმართ სახელმწიფოს მიმართ ფორუმი დააფიქსირებს თავის მოსაზრებებს არ დარჩება არც ერთი საკითხი რაზედაც ჩვენ პასუხი არ გვექნება ან ხედვა არ გვექნება აი ქალბატონმა დარეკა სოხუმელმა ქალბატონმა ჩვენ ძალიან კონკრეტულ გეგმას გავაცნობთ ჩვენ საზოგადოებას აფხაზეთთან დაკავშირებით, ცხინვალთან დაკავშირებით, მე წინას არ მინდა გითხრათ, რომ აბსოლუტურად განსხვავებული მიდგომები იქნება აფხაზურ პრობლემასთან და ცხინვალის პრობლემასთან, აბსოლუტურად განსხვავებული. ერთ-ერთი შეცდომაც ეს იყო ქართული ხელისუფლებების, რომ ჩვენ ერთნაირ ჭრილში ვაყენებდით ამ პრობლემას. სულ სხვა პრობლემა აფხაზეთი, სულ სხვა პრობლემაა ცხინვალს. ამასთანაც დაკავშირებით ჩვენ ძალიან სერიოზულ აგიტაციას გავწევთ და გავაცნობთ ჩვენ მოსახლეობას. მე არ მივეკუთვნები იმ პოლიტიკოსების რიცხვს, რომლებიც არიან პოლიტიკურ ნიჰილიზმში ჩავარდნილი და ამბობენ, რომ აფხაზეთს და ცხინვალის სამუდამოდ არის დაკარგული. ეს ასე არ არის, ეს მარტო ჩემი სურვილი არ არის, ეს არის რეალობა. ოღონდ საკმაოდ მძიმე და გარკვეულადაც შეიძლება ბევრი დრო დაჭირდეს ამ პრობლემის გადაწყვეტას. ჩვენ რაღაცებს ხელი უნდა შევუწყოთ იქა, იგივე აფხაზურ საზოგადოებაში ძალიან საინტერესო ძრები არის დაწყებული. მე მინდა გითხრათ, რომ დიდ ბედნიერებას არ ავლენენ ისინი აფხაზები, იქ რომ დაშლიგინობს რუსული ტანკები. აფხაზის მთავარი პრობლემა ხო რა არის თვითფასო მეგობრებო? ეს არის მიკროხალხი, თავისი რიცხვით, ხო? 100,000-იც კი გაბერილი რიცხვი იყო კომუნისტების დროს ბოლო აღწერის მიხედვით, 99 წლის აღწერის მიხედვით 100,000 იყვნენ ისინი. რეალურად არ ყოფილან ისინი და დღეს მით უმეტეს განახევრებულია მათი რიცხვი. ხო, აფხაზების მთავარი პრობლემა რა არის? გადაიჩინონ თავისი თავი. ხო, ძალიან ობიექტურად ისმება ასეთ შეკითხვა. სად უფრო მეტი აქვს შანსი აფხაზმა გადაიჩინოს თავი საქართველოში, პატარა საქართველოში თუ დიდ რუსეთში? მით უმეტეს აფხაზებს ყავთ ისეთი აი თენა ინტელიგენცია საკმაოდ წიგნიერი მინდა გითხრათ, ჩვენს ინტელიგენციას არ ჩამოვარდებიან ესენ წიგნიერებაში, ძალიან ბევრია მათ შორის ისტორიკოსიც, ხოთაშორის ხელისუფლების წარმომადგენლებიც, რომლებიც ძალიან კარგად იციან მე-19 საუკუნის რუსული კავკასიური პოლიტიკა. ძალიან კარგად იციან, აი ეს უბიხი ხალხი, რომლებიც დღეს აღარ არსებობს. ეს აფხაზების მონათესავე მოძნე ხალხია. ერთი უბიხიც კი არ არის დარჩენილი. ასე რომ ერთადერთი რაც გასაკეთებელია აფხაზებთან მიმართებაში ჩვენი მხრიდან, ეს არის რომ აფხაზებს ჩვენი არ უნდა ეშინოდეთ. აი ეს არის ერთადერთი მთავარი გზა, რომელიც ქართულმა სახელმწიფომ და ქართულმა ხალხმა უნდა ავირჩიოთ. სხვა საკითხია სამხრეთ ოსეთის რასაც ეძახიან, ესეც ძალიან დიდი შეცდომა იყო, როცა ამ ტერმინით მოიხსენიებდით, ჩვენ თავისუფლად შეგვეძლო საერთაშორისო არენაზეც კი ორი სახელი დაგვიფიქსირებია. არის ასეთი პრეცედენტი,
იტალიაში, ჩრდილოეთ იტალიაში არის ასეთი პროვინცია, ავტონომია სხვათა შორის, გერმანელები ცხოვრობენ, ავსტრიელები, სამხრეთ ტიროლი ქვია, იტალიელები ეძახიან ალტო ადიჯეს. ხო, ორსახელიანი. აი ესეც ეს სამთავარი ამ ხელისუფლების რომ აი მე ნახე როგორ დემოკრატი ვარ, აი მე სამხრეთ ოსეთი აღვადგინე, აი არჩევნები ჩავატარე, აი ახალგორი მიუერთე, აი თამარ მეფე ყოფილა თურმე და დავით ოსლანი მისი მეუღლე სამხრეთ ოსეთელი, ასეთ ტერმინს გაჩნდა, ხო? აბსურდი აბსოლუტურად რა. ხო, აი ეს ამან მოიტანა რა. ჩვენს უცოტა სავაჭრო უნდა გქონოდა იგივე რუსებთან, იგივე ოსებთან რომ სტატუსი სამხრეთ ოსეთს არ ქონდა. გაუქმებული იყო, თვითონაც გაიუქმეს და საბჭოთა კავშირმაც აღიარა ეს სხვათა შორის და რუსეთის ფედერაციამაც აღიარა სამხრეთ ოსეთის გაუქმება. მე ისევ გავიმეორებ ყაზბეგის ხელშეკრულებას, სადაც რუსეთის მაშინდელმა პრეზიდენტმა ელცინმა და ზვიად გამსახურდიან ჩვენმა პრეზიდენტმა ხელი მოაწერეს დოკუმენტს, სადაც ასეთი რამე ეწერა ბივშე იუჟნე ასეთი. ბივშე ნიშნავს იყო და აღარ არის. ამას ნიშნავს და აი ამ ჩვენი ხელისუფლების ზერელეობაც და უმეცრებაც ამაში არის, რომ საერთაშორისო არენაზე ამისი აფიშირება ვერ მოახდინეთ ჩვენ. როცა გამოდის რუსეთის რეალური მმართველი დღევანდელი პუტინი და ამბობს, რომ ზვიად გამსახურდიამ გაუქმა სამხრეთ ოსეთის და აფხაზეთის ავტონომია, ნუ ეს არის წარმოუდგენელი ტყუილი. ჯერ აფხაზეთთან ზვიად გამსახურდიამ მოახერხა ხელშეკრულების დადება და ძალიან საინტერესო ხელშეკრულება იყო. ისეთი დონის ხელშეკრულება იყო ეს დავით ბატონო, რომ აი სამაგალითო შეიძლება გამختارიყო სხვა კონფლიქტებისთვისაც. ამაზე 2 წლის წინ ბატონმა აკაკი ასათიანმა ყველაფერი ეს ყველა დოკუმენტი მოიტანა და ჩვენაც გავაანალიზეთ. ნოგარნათადესაც აქვს ეს დოკუმენტი. მე სამახსოვს დოკუმენტი. ამას დოკუმენტი მიზეზი რა არის. ეს კი არ ეჯინებია. ნახე, ბევრი ეჯინება ზვიად გამსახურდიას, ბევრი თქვათ ეჯიბრება კიდევაც, ბევრი რა, ნუ დღევანდელი პრეზიდენტი ცდილობს რომ როგორმე ზვიად გამსახურდიას რაღაც მედროშეობა აიღოს, მაგრამ არ გამოვა ესა. მიზეზი რა არის, ესეც არ იციან ამის შესახებ. მათ ქართულზე. მე ერთმანეთს გეტყვით რამოდენიმეჯერ, როცა თქვი ამის შესახებ, ხელისუფლების წარმომადგენლებს ხმები ქონდა ჩამოცვენილი, პირველად გაიგეს. ფერმასლერი ჩვენ აქ ეთერში 2 წლის წინ, ეს ყველაფერი აი გამოვამზეულოთ, მაინც ქართულზეა რა. ესე რომ გახვალ გარეთ, კაცო, მთელ მსოფლიოს უნდა ვთქვა, ეს კონფლიქტი ასეთი გადაუჭრელი კი არ არის. ეს კონფლიქტი თავის დროზე მოგვარდა. ეს უნდა თქვა რა. რომ საქართველოს პირველმა პრეზიდენტმა და უზენაესმა საბჭომ და პირველმა ეროვნულმა ხელისუფლებამ ეს კონფლიქტი გადაწყვიტა. აფხაზური პრობლემა, ხო, სხვათა შორის არც გაერო დაგჭირდა მაშინ, არც ევროპულ სტრუქტურები დაგჭირდა, არავინ არ დაგჭირებია. აფხაზებმა უარი უთხრეს რუსებს. რუსები იყვნენ გაგიჟებულები მაშინ. რომ აფხაზები მოტრიალდნენ ჩვენს როგორც კი ნახეს, რომ აი ქართველები მიდიან ხო კომპრომისზე, ისინიც კომპრომისზე გამოვიდნენ. ძალიან მარტივია, აი სამხრეთ ოსეთზე რა ლაპარაკი, ხო, კუშნერმა თქვა, თქვენო აღადგინეთ ის სამხრეთ ოსეთიო და ჩვენ აღგვერჩით, ახალგორ თქვენ შეიყვანეთ იქ. სამხრეთ ოსეთი არც ერთ იურიდიულ დოკუმენტში აღარ ფიგურირებდა. უბრალოდ ისევ გავაღვიძეთ ეს სამხრეთ ოსეთი დროებითი ადმინისტრაცია, ნუ შეცდომაზე, უმეცრებაზე. აი რაღაცის გამო, რომ აი მე ამას ვიზამ რა, ვიღაცა თავს მოვაწონებ, არ ვერავის ვერ მოვაწონებ დღეს თავს. ყველას თავის ტკივილი აქვს. ევროპასაც, აზიასაც, ამერიკას. შენ რა თავაზობ ქართულ საზოგადოებას და საერთოდ რას თავაზობ როგორც ხელისუფლება ქართულ სახელმწიფოს. აი დისბალანსია ქართულ პოლიტიკაში, დავით ბატონო, დაუკვირდეთ ერთ რამეს, ხო? მთელი ქართული პოლიტიკა არის 90% ოპოზიციის ხელისუფლებისას არის გარეთ დაგვიჭირა თუ არა ამერიკა მხარე, ზოგი ამბობს დაგვიჭირა, ზოგი ამბობს არ დაგვიჭირა. კონდოლიზა რაისმა რა თქვა, რომ გაუტონასწორებელია, თქვა თუ არა თქვა. აი საგარეო ვექტორი როგორი უნდა იყოს, ნახში მიგვიღებენ თუ ანუ ქვეყნის შიგნით ვითარებაზე არავინ არ საუბრობს.